რწმენა სულის ასე ვთქვათ ფეხია, რომლითაც ის დადის აღთქმათა გზაზე. სიყვარულს შეუძლია ფეხებს უფრო სწრაფად სიარულისკენ უბიძგოს, მაგრამ რწმენა ის ფეხია, რომელსაც მიჰყავს სული. რწმენა საპოხია, რომლის მეშვეობითაც ადვილად ტრიალებს წმინდა ერთგულებისა და გულწრფელი ღვთისმოსავობის ბორბლები. ხოლო რწმენის გარეშე ეტლს ეცლება ბორბლები და ჩვენ მას ძლივძლივობით მივათრევთ. რწმენით ყოველივე შესაძლებელია ჩემთვის. ხოლო რწმენის გარეშე არც სურვილი მაქვს და არც ძალა იმისათვის, რომ ღმერთს მემსახურო. იმ ადამიანთა ნახვა თუ გსურთ, რომლებიც სხვებზე კარგად ემსახურებიან ღმერთს, ეძებეთ ისინი, ვისაც უფრო მეტი რწმენა აქვთ. მცირე რწმენას ძალუც ადამიანის ხსნა, მაგრამ მას არ შეუძლია დიდებულ საქმეთა აღსრულება ღმერთისთვის. საცოდავი მცირედ მორწმუნე ვერ შეძლებდა აპოლიონთან შებრძოლებას, ამისათვის საჭირო იყო ქრისტიანი. საწყალი მცირედ მორწმუნე ვერ შეძლებდა გოლიათის ასოწარკვეთილების მოკვლას, საჭირო გახდა მტკიცე გულის ხელი ამ ურჩხულის მოსაკლავად. უდავოა, რომ მცირედ მორწმუნე მოხვდება ზეცაში, მაგრამ ის ხშირად იძულებულია დაიმალოს ნაჭუჭში და ხშირად კარგავს მთელ თავის ძვირფასეულობას. მცირედ მორწმუნე ამბობს: გზა უსწორმასწოროა, ბასრი ეკლებით დაიფარა და სავსეა საფრთხით, მეშინია სიარულის. მაგრამ დიდებულ რწმენას ახსოვს აღთქმა: რკინა და სპილენძი იყო შენი ურდულები და დღეებივით იყო შენი დოვლათი, ამიტომაც გაბედულად მიაბიჯებს წინ. მცირედ მორწმუნე დგას სევდით მოცული და ცრემლებს აფრქვევს, მაგრამ დიდებული რწმენა გალობს: როდესაც გაივლით წყლებში, მე თქვენთან ვიქნები, და მდინარეებში არ წაგლეკავენ. როდესაც ცეცხლში გაივლით, არ დაიწვებით და ალი არ დაგწვავთ. და მაშინვე გადადის მდინარეზე. ქსურს, რომ იყო მშვიდი და ბედნიერი, ქსურს, რომ მიიღო სიხარულის სარწმუნოებისგან. გინდა, რომ გქონდეს სიხარულის სარწმუნოება და არა სევდა ნაღველი, მაშინ იქონიე ღვთის რწმენა. სიბნელე თუ გიყვარს და ხელს გაძლებს ცხოვრება წყვდიათსა და დართში, მაშინ დაკმაყოფილდი მცირე რწმენით. მაგრამ თუ გიყვარს მზის სინათლე და გინდა სიხარულით სავსე სიმღერები იმღერო, მაშინ გულმხურვალედი სურვე საუკეთესო საჩუქარი: დიდებული რწმენა.